იხდება და ყველა ესე უნდა ნეტა. არა რა ვიცი ესე მომთხოვა მოტილოა. ჩემო ჩემპიონის აღჭურვილობა. რა ქვია მას? შინაგანმა მოწოდება მოგთხოვა. აბჯარმა მომანდომა რომ ესეთები მეკეთებინა და ესე არაფერი შუაში არ ყოფილა ეს საკუთარ სისუსტეებზე გამარჯვებასთან. ჩვენო ძვირფასო მაყურებლებო, დღეს გვინდა წარმოგიდგინოთ კენდო. ეს არის სპორტის სახეობა, რომელიც არის ტრადიციულ იაპონურ საბრძოლო ხელოვნებაზე დაფუძნებული. უამრავი კითხვა გვაქვს, გნებავთ თვითონ სახეობაზე, გნებავთ მოძრაობებზე, გნებავთ აღჭურვილობაზე, რომელზეც ჩვენი სტუმრები მოგვიყვებიან საქართველოს კენდოს ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტი გიორგი ლეკაშვილი, გიორგი გეგენავა, ეროვნული ნაკრების წევრი, ეროვნული ნაკრების ყოლია და ქეთი ნიკაცაძე, ასევე ეროვნული ნაკრების წევრი. მოგესალმებით. პირველ რიგში მართლა შესავლის სახით გვაინტერესებს გითხრათ რა არის კენდო? კი ბატონო, მოგახსენებთ. კენდო არის თანამედროვე იაპონური ფარიკაობის საბრძოლო ხელოვნება, რომელიც თარგმანებით ნიშნავს ხმლის გზას, ანუ კენი ნიშნავს ხმალს და დო გზას, ანუ ხმლის გზა არის და რომელსაც ათასწლოვანი ისტორია აქვს იაპონური კულტურის, სამურაების საბრძოლო ხელოვნების და იქიდან მოდის, ამიტომ ძალიან დიდი არის ელიტარული სპორტის სახეობა. იაპონიაში ძალიან პოპულარულია, ასევე უკვე მსოფლიოში, მთელ მსოფლიოში და აი უკვე საქართველოში 10 წელიწადია რაც ჩვენი ფედერაცია არსებობს. 10 წელიწადია, წელს არის საიუბილეო თარიღი ჩვენი ფედერაციის, 2009 წელს დაფუძნდა ჩვენი ფედერაცია. და უკვე რამდენიმე წლის მერე გავწევრიანდით ევროპის კენდოს ფედერაციის, საერთაშორისო ფედერაციაში. წელს ჰქონდა ბედნიერება, რომ პირველად საქართველოს ისტორიაში ეროვნული ნაკრები ყავდა ევროპის ჩემპიონატზე ბელგრადში, სერბეთის დედაქალაქ ბელგრადში და ორი ასაკობრივი კატეგორიაში მივიღეთ მონაწილეობა იუნიორებში და დიდებში და მათ შორის ერთი ქალბატონი ვახდათ, ქალბატონი ქეთი, რომელმაც ინდივიდუალურ კატეგორიაში მიიღო გოგონებში მონაწილეობა. საკმაოდ როგორც დებიუტი, საკმაოდ წარმატებული ჰქონდა. ჩვენი მონაწილეები ბევრი ჯგუფიდან გავიდა, ანუ მერვედფინალამდე მივაღწიეთ. თუმცა ეს რა თქმა უნდა საკმარისი არ აღმოჩნდა იმის გამო რომ ჩვენ არ აგვაქვს ამ საკმარისი გამოცდილება. ჯერ წინ გაქვს ყველა. მაგრამ მომავალი წინ არის. ეს ცოტა სამურაის ხმალს მაგონი. კი, ეს სამურაის ხმალია, არ არის მძიმე. დაიწყოთ ხელში. და ჩემი ხმალი როგორია, აბა? თუ ხმალი არის, ჯოხია ხდება? ეს არის ბამბუკის იგივე ხმალი, ჯოხი, რომელიც არის იმიტაცია, ანალოგი ბამბუკი. სამურაის სავარჯიშო. ერთი რამ მაინტერესებს, რამდენად აქვს, აი ხო არის იაპონურ საბრძოლო ხელოვნებაში? როგორი ჭერა? ასე სამურაის თავისი წესი აქვს ამას, სამურაები ეს არის მგონია რომ კაცრად ძალიან წესების დაცვით ყველა მილიმეტრში და იმიტომ რომ მოითხოვს ყურადღების კონცენტრაციას დისციპლინას საკუთარ თავში პირველ რიგში და ამიტომაც აქ თავის წესები დახოცილი წესები აქვს თავში და ხდება ამ წესების დაცვით ჩაცმაც მინდა რომ ვეცდიარო ამ დისციპლინას შევინახა სიამოვნები ჩვენ ზადავად დაგეხმაროთ ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ვეზიარო რომ ძალიან მომწონს ესთეტიურება რაღაცა კეთილშობილია რაღაცნაირი ისტორია ძალიან დიდი და როგორც ჩვენ გაგვაჩნია ხრიდოლი, ასე მაინტერესებს ვეზიარო, გავიგო ის საწყისი ეტაპები, ის პირველი ნაბიჯები, რაც შეიძლება რომ ვისწავლო. კეთდა ახლა ყველაფერს. რატო არის ამდენი ჩაცმულობის ამდენი ატრიბუტი? თქვენ თეთრი რატო გაცვიათ ჯერ ესეც მითხარით და რამე დატვირთვა თუ აქვს ამას? ნუ დატვირთვა განსაკუთრებული არაფერი არ აქვს, უბრალოდ არის ფერები, ლურჯი ფერი, თეთრი ფერი. აი როგორც კარატეში რო შავი ქამარი, ესე არ არის? კი, არა, აქ ჩვენთან განსხვავებული ის არის, აქ შავი ქამრები არ არის, აქ არის შავი ქამარი. უბრალოდ როცა მიაღწევს ადამიანის ოსტატობის დონეს, აქ პირველი დანი ქვია, რანგებია. პირველი დანა მეათე დანამდე, თუ დღევანდელ სოფლიოში მეათე დანი ერთადერთი ადამიანი იყო, რომელიც მე მგონი აღარც არის ცოცხალი. იაპონელი რა თქმა უნდა. და მხოლოდ მერვე დანიც მხოლოდ იაპონელებს აქვს, დანარჩენი ევროპელებს უკვე მეშვიდე დანაზე მაღალი არავის არ აქვს. კარგი, და სავარაუდოდ ყველაფერს აქვს თავისი ფუნქცია, სიმბოლო, დანიშნულება. თავისი სიმბოლო აქვს, თავისი დატვირთვა აქვს. და ყოველი ჩაცმულობის ყოველი თვითონ ეს დეტალი არის დატვირთვის სიმბოლო. კეთი აპირებს რომ ჩამაცვას ახლა და თან რომ აჩქარა ჩაცმა ისეთი რთულია უკვე რომ ხო და კეთი
მითხრა რომ შემოვდიოდით რომ ძალიან დაგცხებაო და არ დაუჯერე და მართლა ძალიან აი ამაში ერთი წუთი რომ მოვაყოლებ. აბა პირველ დაუჭერ. მანამდე კი გიქეთ. რა არის ეს და რატო? ეტაპი დავიწყოთ, ხო? პირველი ეტაპი ეს არის პირველ ეტაპში რა თქმა უნდა. თავზე წაკვებით. შეიცა ეს არის? სეიზა. მე მივიღეთ კარეს. უკაცრავად ერთი წუთით ყოველ დეტალი, აღჭურვილობის ყოველი ნაწილი თავის სტატუსით აქვს, თავის სახელებია. ეს რა არისო? ეს არის ტარე, რომელიც უნდა მოათავსოთ ამ ადგილას. ეს არის დამცავი ქვედა წელის ქვედა ნაწილის და ჩვეულებრივად ესე იკრავთ. ქვემოთ, აი აქ. თეთრისგან იცავს ეს ძლიერ დარტყმისგან დიახ, დარტყმისგან, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კენდო, ასე ვთქვათ, მაინც კონტაქტური სპორტი არის. ყველაფერს თავიდანვენებად, კი, ყველაფერი კონტროლის შესახებ არის, მაგრამ როდესაც ჯერ არ ხარ მასტერი, შეიძლება მოხდეს ის, რომ უბრალოდ ვერ მოახერხო მოძრაობაში დაარტყა იმ ადგილას, სადაც უნდა დაარტყა, რომელზეც გიორგი ცოტა ხანში ისაუბრებს. და ანუ ეს არის დამცავი აღჭურვილობა. შემდეგ უნდა ჩაიცოთ ეს. ამასაც თავისი ინსტრუქცია აქვს, აუცილებლად. აუცილებლად თავისი ინსტრუქცია აქვს, როგორ ჩაიცვათ. ხმა არ უნდა ქონდეს გაშლილი შეგრული უნდა გქონდეთ თუ სასურველია, იმიტომ რომ ხელს შეგიშლით თვითონ უშუალოდ ვარჯიშის პროცესში. იკვრება ჯერ ზედა ნაწილი, ხდება ფიქსირება თვითონ ამ ნაწილს ქვია დო. დო? დიახ. მეკითხა რა ქვია? ილისი? დიახ. ამის შეკრა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მოხდეს სწორედ, რომ შუა ვარჯიშის დროს არ ჩამოვარდეს, არ ჩამოვარდეს. კარგი, და კიდე ჩაფხუტი. ხო, დასაფარებელი. ანუ ჩაფხუტი სახის დასაცავად არის რეალურად თუ აი რაღაცნაირი ისეთი კულტურაშიც არის დარტყმა. ბოდიში რაღაცა ორი ერთად არის მის სამწუხაროდ. როგორ კეთი, როგორ იყვანო ჩაფხუტზე. თან გადავახ ახლა მენის ჩაცმაზეც. მენი ქვია? დიახ, ამ აღჭურვილობას უშუალოდ ქვია მენი. რაზეც დევს მენი, ეს არის კოტე, ხელის აბჯარი. მე თან გავიკეთებ, თქვენ შემთხვევით დაიკეთეთ და რომელიმე თუ შეიძლება რომ ახსნათ რას ვაკეთებ. კი ბატონო. უშუალოდ ეს თუ შეიძლება ბოლოში მოკიდეთ ხელი. კი ბატონო. თავზე წამოიცვით. უკან გაიგე. ხელი. ხუთთან მიყარეთ, მეორე ხარი. ხანცა ხანცა დადიოდა. შესანიშნავია. ქრისტინე, რა ვერ დაიწყო? შემდეგ ეს ფიქსირდება. იღებთ მენს, აუცილებლად მარჯვენა ხელით აწესრიგებთ რომ მარჯვენათი? დიახ, იმიტომ რომ მე ამას გამოწევ. მომზადოთ. დიახ, მომზადებთ ყველაფერს. და უბრალოდ ქეთი დაიხურავს თქვენგან აგზეთ ახსნას ჯობს კი ბატონო. ეს. დაიხურავთ მენს თავისი, ზუსტად უნდა იყოს ის თვითონ თასმები, ზუსტად ანუ ძალიან სკრუპულოზურად უნდა დავიწყოთ ჩათმის ყველა დეტალი, როგორც მივხვდი, მაგრამ იმიტომ რომ მენი არ მოგზრდეთ თავის კი ბატონო. მარტივი ამ რაღაცებს დავჭით იმის გარეშე. კარგი, ჩვენ ახლა გაბრძოლა უნდა გქონდეს. ჩვენ ახლა გაკეთ სანამ მომემზადებით ხელს არ შეგიშლით და საწყისი მოძრაობები ნახოთ. მადლობთ, დიდი მადლობა. აბა? ჩემი აჩა, მოდი შემსახანია ემზადები იმისთვის. რომ ავითვისოთ. შეგიძლია სეიზაში ჩაჯდეთ ბოდიში. როგორ ჩავშდე უკაცრავად? ანუ დაჯდეთ უნდა მოხმეზე. მეც დამახუროთ? ეს ხომ ნახეთ, ვისაც ახურავს მაშინ ისმოდით, რომ არ დავკარგოთ, მაინც ტელევიზია, ბატონო გიორგი და დრო ძალიან მნიშვნელოვანი აქვს. მოდი აჩა. ხანცა დაიხურე ის რაღაცა თუ დარჩეა ესე იგი, რაც შეეხება დარტყმას. დარტყმა. თი, მოდი. დავდგეთ ჩვენც. მინდა აჩო ამისმე მენი. მიდი დადექი გაცვია უკაცრავად თქვენ მიკროფონი არ გიკეთიათ თქვენ აგვიხსენით თუ შეიძლება თქვენი ხმა არის მის კი ბატონო. ანუ ყოველ 4 ძირითადი დარტყმა არის. ეს არის თავში, ანუ მენი, რომელსაც გიორგი გააკეთებს ახლა. და ამ დროს გვანცაც ყნარად მელოდება, რომ მე ჩავარტყა თავში. არა, რომელსაც უნდა ეხუროს, როცა ახურია მხოლოდ მაშინ საჩვენებელი ვარიანტი. მეორე არის კოტე, ხელში დარტყმა, მაჯაში.
აქეთ ამაჯაშ რომელშიც აქ მნიშვნელოვანია კიდევ ერთი დეტალი. გიორგი როცა ურტყავს, თუ დააკვირდებით, არ ურტყავს არც ამ ნაწილით, არც მარტო ამ ნაწილით. აი ეს ნაწილია ჭრელი, რომელიც არის მონოუჩი ქვია, რომელსაც უბრალოდ აი ეს ნაწილია ყველაზე მჭრელი. აი ეს ნაწილი, ამ ნაწილით ურტყავს გიორგი. დო ეხლა უკვე შემდეგ გვერდებზე დარტყმა. ვაიმე მიშველეთ, თქვა, თქვა. მოძალე. ორივე ერთად არ დაარტყა. უიმე რა ხმა. აბამე. და აუწიო. ბოლო მეოთხე ყველაზე სახიფათო და რომელსაც დამწყერებს საერთოდ არაკეთებინებენ, ეს არის უკვე გარკვეული დაოსტატების შემდეგ, რომელსაც ქვია ცუკი ყელში დარტყმა. აი მე ღმერთო ჩემო, გვანც ვერ გაგიმეტებ. უსაფრთხოა, იმიტომ რომ ეს დამცავი არის საკმაოდ მყარი, შიგნითაც მეორე დამცავი აქვს კიდე დამატებით, რომ ამ შემთხვევაში მოვარჯიშემ არ მიიღოს დაზიანება. ერთი შეკითხვა გამიჩნდა, ხა გავიგე ეს 4 დარტყმის ადგილი, მაგრამ აი აქ დაცული აქვს. ეხლა ის რო ცუდ ხასიათზე იყოს და აქ დაარტყას მე რა უდაქრას თუ არ შეიძლება. არა ხდება ესეთის, მაგრამ ეს იმიტომ აქვს აქამდე ბოლომდე ჩამოშვებული ეს და ეს ხო დაუცველი აქვს ფეხი. ფეხებში არ ხდება ეს ყველა მეცის კენდოში ვარჯიშობს. ხო, რომელიც არ შეიძლება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ხო, ახლა ზოგჯერ ხდება რომ მოწინააღმდეგეს აუცდება და შეიძლება ცოტა ზემოთ დაარტყას, მაგრამ ამ შემთხვევაში ხდება. რა თუნდა იყოს. ხო, ეს იმიტომ გვაცვია ამდენი რაღაცა, ეს გარკვეულწილად იცავს კიდევაც და გარკვეული შეიძლება ეხლა დაზიანებაც. კარგი, სანამ თან აქ მიმდინარეობს ორთაბრძოლა, ეგრეთ წოდებული. ბატონო გიორგი, თქვენ აი სულ მინდა ამ ფრაზის მე დაგიცავით თქვენ. ცოტა უკან ჩამოიწიეთ. ჩამოიწიეთ აი ამ პარიალის როლი. რას ნიშნავს საკუთარ სისუსტებზე გამარჯვება? აი როგორ შეიძლება ამით აი ესეთი მნიშვნელოვანი რამ გავუკეთოთ საკუთარ თავს? აი ეს რა თუ მოხდა ფერდებში. უნდა თქვენ შეამჩნევდით, როცა დავიწყეთ ჩვენ ამ ყველაფრის ჩაცმა, ყველაფრის მორგება საკუთარ თავზე, ეს არ არის გარკვეულწილად ადვილი, ხო? მივხვდით, რომ გარკვეულ დისციპლინას მოითხოვს, აზროვნებას მოითხოვს, ყურადღების კონცენტრაციას მოითხოვს. აი ეს ყველაფერი საკუთარ თავში ავითარებს იმ თვისებებს, რომელიც ერთ-ერთს როცა უკვე იწყებ კენდოში ვარჯიშს, აღმოაჩენ რომ არც ერთი ძლიერი არ ყოფილიყარ, იმიტომ რომ გონებას გეფანტება, შეიძლება დაიბნე, შეიძლება დაიღალო და სხვა რაღაცაზე რომ საბურავება გამოსაცვლელი უცებუი, იქ მე იქიდან დიგწავა. ფიქრებით სადღაც, ანუ როცა ხარ კენდოში როცა ვარჯიშობ, თლიანი უნდა კონცენტრირებული იყო და აქ უნდა იყო, ანუ ადგილზე ყველაფერს უნდა აკონტროლებდე, იმიტომ რომ მოვარჯიშე და სამურაი, რომელიც როდესაც იბრძოდა, როცა აღჭურვილი იყო და უკვე ბრძოლაში გადიოდა, ის 100%-ით კონცენტრირებული იყო და იცოდა რომ ამ ბრძოლაში შეიძლება მომკვდარ იყო კიდევ ყველაფერთვის მზად იყო ის. ამიტომ ის მიდიოდა როგორც უკანასკნელ ბრძოლაში და ამისთვის ის მთელი ცხოვრება ემზადებოდა. ან ყოველი დღე მისთვის იყო უკანასკნელი. ანუ ეს არის ცოტა ფსიქოლოგიურ სულიერი თქმა, ფილოსოფიური, რა თქმა უნდა, ფსიქოლოგიასთან ფილოსოფიურია და ასევე რა თქმა უნდა, აქ არის ფიზიკური ელემენტებიც, როდესაც ხდება საკუთარი სხეულის ფიზიკური სხეულის გამოწვევაც, მაგრამ უპირველეს ყოვლისა აქ არის სული. აი ამასაც აი ესეც ისწავლება, ასე თქვა, თუ ეს უკვე ძალიან ინდივიდუალური დასახვეწია, თუ ცოტა იმებს არ ისწავლება არა, ეს სრულყოფა ხდება. ანუ კენდო როგორც ესეთი არ ისწავლება. კენდოს თუ დაიწყებ ვარჯიშს, ანუ მთელი ცხოვრება გრძელდება სრულყოფა და არა სწავლა. სწავლა როცა დაიწყე უკვე всё, სწავლა დაიწყე, ჩაიცვი, ვარჯიშზე პირველ ვარჯიშზე მოხვედი, შემდეგ განაგზობ მეორე ვარჯიშზე და ყოველ ვარჯიშზე ხდება საკუთარი თავის დახვეწა, საკუთარი თავის მომზადება. ანუ ეს არის ფიზიკური და მორალური გონებრივი მომზადების სინთეზი. როგორც ეს არის, აი კენდოში არის გიორგის მაგალითად აი ავხსნი ახლა მე გიორგი ეძახიან დარტყმის დროს, როდესაც ურტყავს მოწინააღმდეგე მეორეს. ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ანუ მომზადება ხდება, სანამ მე და გიორგი ვჩხოვოთ, ხო? გარკვეულწილად ეს მე ვემზადებ მორალურად. შეძახილი ხდება. ია! აი ეს რაღაცებს. ხოდა წინასწარ ემზადება და უკვე რომ დარტყმას რო აკეთებს, ხო? როცა რა აკეთებს, უ დარტყმას ერთი იმით ხდება ეს მომზადება, მოძრაობა. მოძრაობის დროს აღარ არის ეს ხმა. კი არის მომზადებას უკვე ყვირილი შეძახილი რო აშინებ მოწინააღმდეგეს. თან აშინებ თან კენ არის ხმალი, ტაი არის სხეული, იჩი არის ამის ერთობლიობა. ანუ კიკენ ტაიჩი ეს სინქრონ ეს ყველაფერი არის კომპლექსური ერთობლიობა. კიკენ ტაიჩი ანუ შეძახილი დარტყმა და მოძრაობა ერთად არის. ეს ერთად ხდება. კიკენ ტაიჩი ნიშნავს ამას. ეს სინქრონულად ხდება და არა ცალ-ცალ.
ანუ ეს შეთანხმებადია წინასწარ ვინსა და თუ არა მაგრა და ზოგადად არა და როგორ ზოლაში არა ანუ როგორ ვარჯიში ხდება დახოცა ხმალი ხელში დარტყმა თავში დარტყმა გვერდებზე დარტყმა და ელსინოეს ახსენი უკვე ეს შეხვედრების შემდეგ ხდება ეს ყველაფერი არის სინქრონულად ვამზადებთ ამას ვარჯიშობთ ამას მთელი ცხოვრება რომ იმ ბრძოლაში უკვე სადაც გვექნება უკვე ჩვენი საშუალება და სიტუაცია მოიტანს იმ ბრძოლაში უკვე ვიყოთ მზად ამისთვის ამიტომ ხდება დახვეწა და მარტო რომ ვიყუროთ ისიც რა კაი ანტისტრესი გამოიწვია იცი როგორ მომეწონა როგორ იყო მოდი ერთად ერთი ორი და სამი აი ესე ამას კენტაი ერთ იმას გააკეთა ეს კენტაი შეძახილი მოძრაობა და დარტყმა იყო ერთი მთლიანობა აუ კიდე გააკეთეთ კეთი ერთი ძალიან საინტერესო რაღაცა შეგიძლიათ ისაუბროთ თან ხო, ანუ ძალიან პოპულარულია ეს სპორტი ზოგადად. დავიხსენე. ჯერ არ არის ისე როგორც უნდა იყოს, მაგრამ დღეს შემდეგ გახდება არის ჩვენ ყავს ინსტრუქტორი, მეხუთე დანის სენსეი ყავს ჩვენ. რომელი სენსეი ანდრეს კრუზი და არის მეხუთე დანის კავკასიაში ასეთი რანგის სენსეი თითქმის არა ყავს ხო ცნობისათვის ჩვენ გვაქვს მეორე დანი აქ ვინც ვართ ქართველები ჩვენზე მეტი მაღალი რანგი საქართველოს ქართველებს არავის არ აქვს ეს არის ერთ-ერთი უცხოელი ჩვენი ნაკრების ერთ-ერთი ინსტრუქტორი მწვრთნელი რომელსაც აქ ამერიკული აკადემიის დირექტორი ამავდროულად საქართველოში მუშაობს და ასწავლის თავის აკადემიაში კენდოს კლუბი აქვს და ყველაზე მაღალი რანგის ოსტატი საქართველოში ვინც დღესდღეობით არ ცხოვრობს საქართველოში და კენდოში ვარჯიშობს მადლობა მინდა ვისაგებო შემთხვევით გადაუხადო მას, იმიტომ რომ ჩვენი ნაკრების გაწმენაში გარკვეული წვლილი მიუძღვის და ანუ ეს მეორე დანი რა აი ისე როგორ ანუ ეს ოსტატობის რანგები არის და რა რჩება რა რჩება და კიდე რჩება მერვე დანამდე რჩება ძალიან რთული გზა გასავლელი და ყოველი დანის მერე არის გარკვეული წლები რომელიც ანუ განსაზღვრული არის პირველი დანის მერე 1 წელია, მეორე დანის მერე 3 წელია რომ მოემზადო. რთულდება ეს რანგზე ასვლა, ამ საფეხურებზე ასვლა ყოველი რანგის მერე რთულდება და უკვე მე-5 მე-6 დანიდან უკვე არის ანუ მასწავლებელი, მწვრთნელი, რომელსაც აქვს უფლება ასწავლოს, ანუ სერტიფიცირებულად და უკვე ნამდვილად მან გაწვრთნას კენდოში სპორტსმენები. ძალიან დაუნდობლად ვანცა იყვირეთ თან ეს ასკივა იმიტომ რომ ეს ამას ისეთი მოყვანილობა აქვს და ისეთი თვითონ არა დაცულია გესმის მაგრამ ჩვენთვის ის არის უცებ უცხო ახევით არა მოიტანა მიდი ოღონდ ფეხების მოძრაობა უნდა იყოს როცა თქვენ მიდიხართ ფეხების მოძრაობა ანუ ასეთი მოძრაობა და ანუ აქ ორივე ფეხი ერთად არ უნდა გედგათ ანუ როცა სი აჰა, ანუ და გასასწრებად მე ეხმარება. და ეს ჯოხი თუ ნამდვილი ხმალია სამურაის მაინც არ ტკივა? მაშინ უნდა გავიქცეთ ეგეთ. იმიტომ რომ თქვენ რო ქონდათ წეღა ის რო ჩაარჩარავ. ნამდვილ მაშინ და გავიქცეთ. იმით ახლა თანამედროვე უკვე ცხოვრებაში ამით აღარ ჩხუბობენ, ამით მხოლოდ საჩვენებელ გამოსვლას აკეთებენ, როდესაც ჭრიან გაჭრით რამე კურსელს ახლა? ბამბუკის ჯო, არა, ეს არ არის მჭრელი, ეს არის მინდოდა, აი მინდოდა. ეს არის უბრალოდ აი სანამ ხარაკირამდე მივალთ დროა რომ შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ძალიან დიდი მადლობა იმიტომ რომ აბსოლუტური აღმოჩენა იყო ჩვენთვისაც ჩვენი მაყურებლისთვისაც სპორტის ეს სახეობა თან მენ უნდა თან დამარყმები ასაც უყავთ თან ის უნდა დაიძახო რომ დააკრით მენ თუ მენ არა ეხლა ერთად გააკეთე ჯერ დაიყვირე და მერე მენ მიდი ანუ უნდა მოამზადო მენ ეხა ერთით მე რაჩო დაგაწავთ ხო ცოტა ისე დადე ხვალა იდე თვითონ მაყურებელი თი არ დაინდო არ ასეთი იყო დაინდო დღევანდელი დღე ხვალა ოჩა საკმაოდ კარგად უთხო კარგად უთხა დააკაია თავში არ ჩაარტყა კარგად მიდი შემოტრიალდი ასე აი ეს ისეთ ადგილებში არ უნდა და გავიქეცი სამურაის ხალი უნდა მოვიტანო ნახვამდის ხვალამდე თუ გადარჩა ცოცხალი ვინმე